ნარჩენ ნების მართვის მნიშვნელოვან საკითხებზე ტყიბულის პირველ და მეექვსე საჯარო სკოლებში პირველი შეხვედრა ჩატარდა. მოსწავლეებთან არასამთავრობო ორგანიზაციის სპექტრის წარმომადგენელმა ელენე გამყრელიძემ ისეთ აქტუალურ თემებზე ისაუბრა, როგორიცაა ნარჩენები გარემოს დაბინძურების წყარო, ნარჩენების მართვის იერარქია, ნარჩენები როგორც სასარგებლო რესურსი და მათი გადამუშავება. მნიშვნელოვანი ყურადღება გამახვილდა ნარჩენების დახარისხებულ შეგროვებაზე და ამ საქმეში ახალგაზრდების როლზე. შეხვედრის ბოლოს ნაჩვენები იქნა ორი ვიდეო ფილმი პლასტმასისა და ქაღალდის მეორადი გადამუშავების პროცესის შესახებ. აღსანიშნავია, რომ მოსწავლეებთან ერთად შეხვედრას პედაგოგებიც ესწრებოდნენ. მინდა კმაყოფილებით აღნიშნო, რომ სკოლის მოსწავლეები მზად არიან ამ პროცესისათვის. ჩემს მიერ ჩატარებულ გაკვეთილებზე მე დავინახე, რომ მოსწავლეები კარგად ფლობენ იმ უნარჩვებს, რასაც ქვია გარემოს დაცვა, და მე მიმაჩნია, რომ არა მარტო ამ სკოლებში, არამედ რესპუბლიკის სხვა სკოლებში და მათ შორის ტყიბულის სხვა სკოლებშიც უნდა მოხდეს ნარჩენების განცალკევებულ შეგროვებაზე გადასვლა. შეხვედრების სკოლებში გამართა პროექტის ნარჩენების მართვის ხელშეწყობა ადგილობრივ დონეზე ფარგლებში, რომელსაც საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერით ახორციელებენ იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრი, ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდი და ქვემო ქართლის საზოგადოებრივი საინფორმაციო ცენტრი. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ტყიბულის ტერიტორიაზე დაიდგა სპეციალური კონტეინერები პლასტმასის ნარჩენების შესაგროვებლად, ხოლო ნომერ 1 და ნომერ 6 საჯარო სკოლებში, ასევე ტყიბულის გამგეობის შენობაში განთავსდა სპეციალური კონტეინერები მაკულატურისათვის. ამდენად, ამ ეტაპზე ტყიბულში შეიქმნა პირობები ორი სახის ნარჩენების, პლასტმასისა და მაკულატურის დახარისხებული შეგროვებისათვის.